Liberty's ახალი პროექტის ფარგლებში ადგილობრივ მოსახლეობასთან შეხვედრები გურიისა და მესტიის შემდეგ ტყიბულში გაგრძელდა. Საწირეს მისადგომებთან შეკრებილ უფროსი და ახალგაზრდა თაობის ადამიანებს ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორი გიორგი კეკელიძე და მწერალი დათო ტურაშვილი შეხვდნენ. დათო ტურაშვილის თქმით, ბოლო პერიოდში სხვადასხვა სახის შეხვედრები ძირითადად ახალგაზრდა თაობის წარმომადგენლებთან იმართება და ყურადღების მიღმა რჩებიან ხანდაზმული ადამიანები. Შეხვედრები ახლებურად ეს ფორმატი კი უფროსი თაობის გამოცდილების გაზიარების საუკეთესო საშუალებაა. ექვსი რეგიონის მოსახლეობა მათთვის საინტერესო ადამიანს უკვე შეხვდა. დაგეგმილია სამი შეხვედრა აღმოსავლეთ საქართველოში. მე ძალიან ბევრს მოგზაურობ მთელ საქართველოში და ძალიან ხშირად ხვდები ახალგაზრდებს და ძალიან მომეწონა რომ შემახსენეს რომ არსებობენ ისეთი ასაკის ადამიანები რომლებიც აღარ არიან ახალგაზრდები და ვინც ის ყველაზე ძალიან მჭირდება ყურადღება, თანადგომა, აი ელემენტარული ურთიერთობა და ძალიან კმაყოფილი ვარ რომ ასეთი შეხვედრა შედგა ჩვენს ბევრი ვილაპარაკეთ და მათაც ბევრი საუბრეს და ბევრი რამ მკითხეს და რაც თავარია მივიღე ის რაც თურმე გვაკლია ყველას რა ეს არის მათი გამოცდილება მათი სითბო და მათი დამოკიდებულება და სიყვარული. ძალიან საინტერესო წარიმართა განსაკუთრებულად შეხვედრა და დარწმუნებული ვარ დღევანდელი დღე ძალიან დიდ ხანს ემახსოვრება აქ შეკრებილ ადამიანებს და ძალიან დიდი სტიმული იქნება მათთვის მომავალ საქმიანობაში. დღევანდელი დღე არის განსაკუთრებული დღე ჩემს ცხოვრებაში იმ ხრივ რომ ამ დღემ კიდევ ერთხელ დამანახა, რომ არ დავერებულ ვარ და კიდევ შემიძლია რაღაცის გაკეთება. შეხვედრები ახლებურად ლიბერტის ახალი სტრატეგიის ფარგლებში ხორციელდება. ახალი ლიბერტი ახალი ცხოვრებისთვის. სტრატეგიის და სოციალური პასუხისმგებლობის პროგრამის ფარგლებში ლიბერტი ნებისმიერი ასაკის ადამიანისთვის ახლომოვალში არაერთი საინტერესო და საჭირო პროექტის განხორციელებას გეგმავს.